პარლამენტის თავმჯდომარე რეგიონებში მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობაზე გურიის რეგიონს სტუმრობდა. ჩოხატაურის რაიონის სოფელ ფარცხმაში სპიკერი ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. სასმელი წყალი, გაზიფიკაცია და სამედიცინო დაზღვევით უზრუნველყოფა. ეს ის პრობლემებია, რომლის გადაწყვეტასაც სოფლის მოსახლეობას ხელისუფლებისგან ითხოვს. პარლამენტის თავმჯდომარე ადგილობრივებს დახმარებას დაპირდა. მოვისმინოთ, შეგვხვდეთ, ვნახოთ, იმიტომ რომ არის ბევრი რაღაცა, რაც მიმდინარეობს სოფლების გაზიფიკაცია. ეს კონკრეტული სოფელი უკვე გადასულია ინდივიდუალურ მრიცხველებზე დასრულდა. არის წყლის პრობლემა, რომელსაც ახლო მომავალში აუცილებლად მოვაგვარებთ. არის გაზიფიკაციის დასრულების საკითხი, რომელსაც წელს წლის ბოლომდე აუცილებლად მოვაგვარებთ და არის ყველა ის საკითხი, რომელიც ალბათ აწუხებს საქართველოში ყველა რეგიონის და ყველა სოფლის მაცხოვრებელს. ჩვენი ამოცანაა, რომ მოახლოეს 2-3 წელიწადში ბოლომდე მივიყვანოთ ყველა დაწყებული პროექტი, რომ ყველა სოფელში იყოს წყალი, იყოს გაზი, იყოს გზა, იყოს რეაბილიტირებული სკოლა. სოფლის დიდი პრობლემაა წყალი და წყლის პრობლემას შეგვხვდნენ და დარწმუნებული ვართ, რომ გაგვიკეთებენ უწყლოდ ძალიან ძლიერ. დასაქმების პრობლემა ყველგან არის და ალბათ ამასაც მოივლება, იმედი გვაქვს.